განახლებული სამთავრობო გუნდის დამტკიცებას ქუთაისის საკანონმდებლო ორგანოში სიტყვიერი დაპირისპირების გარეშე არ ჩაუვლია. დაპირისპირებამ კულმინაციას მაშინ მიაღწია, როდესაც ნიკა მელია საკუთარ გამოსვლაში იმ ინციდენტზე საუბრობდა, რომლის დროსაც მას პრემიერ-მინისტრმა აგინა. ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე იქ მივიდა, სადაც გიორგი კვირიკაშვილი განახლებულ გუნდთან ერთად იმყოფებოდა. სიტუაციის განმუხტვა პარლამენტის თავმჯდომარემ მანდატურებს თხოვა. ქაბატონი ეკა ბესელია საუბრობდა ძალიან ბევრს, რომ ღირსება არის უმნიშვნელოვანესი და ღირსება უნდა დაიცვას და მათ შორის პრემიერ მინისტრმა. და შეგახსენებთ, ქაბატონო ეკა ბესელია, შეგახსენებთ, რომ 10 მკვლელიდან 8 მკვლელი იძახის, რომ ღირსება დავიცავი, იმიტომ ჩავიდინე მკვლელობა. ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, როდესაც გამოდის და მოუწოდებს საქციას პრემიერ მინისტრს, რომელიც შორს არის აბსოლუტურად საღი აზრისგან შორს არის, დიახაც მიანიშნებს იმაზე, რომ ხვალინდელი და ზეგინდელი დღე ამ ქვეყანაში იქნება უმძიმესი. მე დღეს ადგილზე დღეს აქ არ მოვიდოდი პარლამენტში და დავწერდი განცხადებას და წავიდოდი. როგორც ჩვენი ქვეყნის ექს-პრეზიდენტი გავიდა პოლიტიკური არეალიდან და აბსოლუტურად მარგინალურ ზონაშია გადასული, სწორედ ასევე მისი წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში ზუსტად ანალოგიურად იქცევა. ამის შემდეგ ტრიბუნა აკაკი ბობოხიძემ დაიკავა და ყოფილი თანაგუნდელი დაიცვა. ბობოხიძემ კვირიკაშვილი არაადეკვატურ ქმედებებში დაადანაშაულა. პრემიერ-მინისტრმა ევროპული საქართველოს წევრს ტრიბუნიდან უპასუხა. სორი იყო, არ იყო სორი, მოგწონდათ, არ მოგწონდათ. მოგიწევთ ბატონებო იმის მოსმენა, რაც თქვენ ნასკურებს არ მოწოთ. მოგიწევთ, შეგუეთ ამას. შეგუეთ, რომ თქვენ რაც არ უნდა ბევრი იყოთ, ოპოზიციას დაშინებით, მუქარით, ხმაურით ვერ დაელაპარაკებით. ბოდიშვილი რომ შეურაცხყოფა იყოთ. რა თქმა უნდა შეურაცხყოფა. რა თქმა უნდა შეურაცხყოფა, ოღონდ ერთი წუთით გაცო. ოღონდ ბატონო პრემიერო, თქვენი მოქმედება არ იყო ადეკვატური ამის თქმა მინდა. თავზე თმა არ აქვს სამწუხაროდ, მაგრამ რაცა აქვს, ერთი ხერიც არ ჩამოვარდეს. ოპოზიციის კრიტიკას მალევე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა უპასუხა და ტრადიციულად ოპონენტებს წარსული შეახსენა. ჟურნალისტი ხო ცემეთ პირდაპირ ეთერში? ხო და ერთხელ მომდენო გამოსვლაზე იქნებ ბოდიშმაინს მოუხადოთ მაგ ჟურნალისტს. თქვენ დროს კორუფცია იყო ელიტური. თქვენ ართმევდით ხალხს საკუთრებას, მერე თავის საკუთრების დაბრუნებაში ფულს ახდევინებდით და კიდე თუ რამე ქონდა დარჩენილი, მერე იმას დაჭერის შემდეგ ართმევდით ციხეში წამებით და ცემით. თითქმის ორდღიანი მწვავე დაპირისპირების შემდეგ მართველმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ ნაციონალური მოძრაობის ბრალდებებს პასუხი აღარ გასცენ. ოცნების ხელისუფლების განცხადებებს უსაფუძვლოს უწოდებენ ადრესატები. რომან გოცირიძე ამბობს, რომ ოცნებამ ოპოზიციას ველური ცხოველივით დაესხა თავს. მათი საქმიანობა საპარლამენტო გუშინ გამოიხატა იმაში, რომ უბრახონებდნენ სკამებზე, უყვიროდნენ დეპუტატებს, არ გვაძლევდნენ ნორმალური მუშაობის საშუალებას და რაც ყველაზე სამარცხინოა, თავდასხმა მოახდინეს როგორც ველურმა ცხოველებმა, ტურები რომ გამოძვრებიან კინოებში გვინახავთ ბუჩქებიდან და დაესევიან მსხვერპლს, აი ასეთი ტურების ასე ვთქვათ ეფექტი მოახდინეს. რაც არ უნდა მწვავე იყოს, უნდა მიიღო ეს კრიტიკა და მოუსმინო. მაგრამ როცა უზრდელობაში გადადიხარ და როდესაც უკვე აგრესია შენი მხრიდან იმდენად მოდის, რომ სხვა შემაკავებელი მექანიზმი არ არსებობს, დასაკვირველი ადამიანები ვართ. შეიძლება მეტი მოთმინება გმართებს, მაგრამ რეალურად აი სპექტაკლი სწორედ ამას ემსახურებოდა, რომ ყოველგვარ ადამიანურს გაცდენილიო. თითქმის 14 საათიანი განხილვის შემდეგ პარლამენტმა მთავრობის განახლებული შემადგენლობა 103 ხმით 17-ის წინააღმდეგ დაამტკიცა. ცვლილებების მიხედვით 18 სამინისტროდან მხოლოდ 13 უწყება დარჩა.